tu scolași raime, cargi, gagvačnia, da, bavșebi, tu ești picrot, da, vakete, tu cargs, escuela peri, aris, araformaluri, ganat, lebis, cridan, mopove buli. Mi tom rom, mogeh se nebat, co da, finanzi. Finanțele școlii se ver arisrom la perșica moi genoda, stilopt proiecte bit, canva horcilot, avela activa, da, șemova matot, rahat inventari școlas, da, amas va horcilot, ovec le urat. Es ara formaluri ganatleba, saculubo mușaubis, sahit, uceus. Ძალიან დიდ სამსახურს ამ ბავშვებს რომ ურთიერთობა დაამყარონ თემთან გადაიტანონ თავისი მიღებული ცოდნა სასკოლო საგნების ფარგლებში საყოფაცხოვრებოში და ეს არის მთავარი მიზანი რომ მოსწავლეებმა შეძლონ თავისი საგნობრივი ცოდნა გამოიყენონ შემდეგ ყოფაცხოვრებაში აგარი შეხურთელები ჩვენ ახლა მივდივართ სივრცეში, სადაც ხდება ჩემი სკოლის მოსწავლეების მიერ იდეების გენერირება, როგორ გახდნენ სკოლის დამთავრების შემდეგ კარგი მეწარმეები. Мат არამარტო შეუძლიათ გაყიდონ წარმოებული პროდუქცია, მათ შეუძლიათ კარგად შეფუთონ და გააყიდონ თავიანთი იდეები. მოთით. შემოთით. Თავიდან ყველაფერი დაიწყო იმით, რომ ჯგუფურად გადავწყვიტეთ რაღაც პროექტში ჩავერთო, სადაც იყო შემოთავაზება, რომ 400 ევროს სახით უნდა შეგვექმნა რაიმე პროექტი, ამ პროექტზე გამარჯვების შემთხვევაში დაგვეხმარებოდნენ 400 ევროთი და უნდა გაგვეცნო გეგმა, თუ როგორი და რისთვის და გამოვიყენებდით ამ 400 ევროს. ჩვენც გადავწყვიტეთ, რომ რაღაც გარკვეული შესაძლებლობები გვაქვს. Scolași computerele guac, smati de gauitualist, inat da bolos mi-o edit, da spunând ero, gauca că te vine scoeri, s-a dat zgia gauca tile ce au atare, dit bune bistuis, biologii istuis, da scoa gauca tile bistuis. Proxrom ce edit, ce ni misa ni-a tkma unda on startul șem sual teritorii sat, ca sunt toate romele zic, o scoli șem osta sulești, da, window da iset siv ce șegut na, romele sat ce voli knevo, da, rogor ti smost au lebis mir, asebe, masta au lebis, șo lebis, da, temi scoat armat gen lebis mir. Mașem de grad smovot granti, o 300 euro sot în obis, am ფული შევიძინეთ მაგიდედას კამები. Თუმცა მხოლოდ ეს არ იყო საჭირო. მივმართ ეს ადგილობრივ მეწარმეებს, მცირე მეწარმეებს. Მათ მხრიდანაც ძალიან დახმარება მივიღეთ. Ასევე სკოლაში ჩავატარეთ კინოჩვენებები. ეს კინოჩვენებები იყო ფასიანი და წახალისების მიზნით ქონდა პოპკორნი. აქედანაც მივიღეთ რაღაც გარკვეული თანხა. შემდეგ ამ ყველაფერთან დაკავშირებით გამოაქვეყნეთ პოსტი ჩვენი Facebook-ის გვერდზე და საკმაოდ ფართო შართულობა გამოიწვია ამ მოსახლეობის. სკოლის კურსს დამთავრებულები, ადგილობრივი მეწარმეები დაგვეხმარნენ და საკმაოდ დიდი რაოდენობის თანხა ჩაგვირიცხეს. ხელნაკეთი ნივთების გავყიდეთ, იქიდან შემოწირულობა ავიღეთ რაღაც. Ნერგებიც მერე დაგვეხმარა მაღაზიაც, მოგვიტანა საკმაოდ ბევრი ნერგი. Თქვით, რომ ჩვენი ერთობლივი ჩართულობით, სკოლის ჩართულობით, კლუბის ფასილიტატორების, ადგილობრივი თვითმმართველობისა და თემის ჩართულობით საბოლოოდ მოხერხდება ჩვენი პროექტის დასრულება. Ცირთან პოპულარული არ არის თუ ანუ არ ენერგი. Როგორც გვეგონა, რომ აი რატო არაკეთებენ თურმე ფული ყოფილა. Მე მეგონა მაგალითად, რომ ჩემი ერთი რაღაც მე რო ვავაკეთებდი მარტო, რა ეშველება. Ძალიან ბევრი რამე შეიცვალა რა. Ადრე თუ რაღაცა თუ არ გამომივიდა და ერთჯერზე თავს დავანებებდი, ახლა ასე აღარ არის და ამ პროექტმა მასწავლა, რომ რაღაცა რომ აქვს მიზანი დასახული, აუცილებელია რომ ბევრი ვიშრომო, რა დაბკოლებები მექნება გადავლახო და უფრო სასიამოვნო არის მე რაღაცა რომ გამოგივა. Мат შეუძლიათ თავისუფლად უკვე დააფიქსირონ თავისი აზრი
მოსთხოვონ ყველა გოლს თავისი საჭიროება დაუყენონ საჭიროება და მოთხოვონ მისი გადაჭრის გზების მათთან ერთად ეძებენ გადაჭრის გზებს და თვითონ დამოუკიდებლათაც ძალიან ბევრ გადაწყვეტილებას იღებენ და ამ გადაწყვეტილების განხორციელებაში ვეხმარებით შეძლების დაგვარად სკოლის მთელი კონტინგენტი მათ გააერთიანეს სკოლის ყველა რგოლი ასევე თემ და რაიონის გამგეობა. მე დავდივარ 50 ლარი. შენ კონდა მოგროვებული? ე. ვისთვის აგროვებდი? პლანშეტი ვეყიდა. ავიღე 50 ლარი და მოვიტანე სკოლაში. რო ეს ნაზი დამეტიხა. ეს ხები, იმიტომ ამტომს რომ რაკვირ რო გაიძება ჭრდილი იქნება და აქ რო დაბრდებით ხოლმე ესენი თავისუფალი გაკვეთილები როგ იქნება ჭრდილი შევიჯდებით ბავშვები და რამეს მოყვებით ხოლმე დიდი რო გავიძებით რომ უაცდა ამნა დიდი რო დაგხვდება ვიტყვით რომ ჩვენ ეს ჩვენ ნაძვი იყო და ჩვენ გავზარდეთ ჩვენი ხელით